Taos Poli Tribunis Ethers Dress, Chuen Conservator, the Halkis Party Saromat Gelebi, only Sapchu Saromat Gelebi Gautsgobit, Chuen Amrejim Shuagzilet Mushovas, Razalem Sholovania, the party show is Tam Sholovis, Kargini Mushia Pikrop, Tamastanave, Chuen Treskos, Zalian Berry, Scientists to Mare, only with Sarakutian Chu parties, Magram Akatevan, Zalian Ditsakmes, Rasaspi, Adamis Plevis Natsua, Chuen Drevandalist Tumre Biarian, Political Patrebis Adukatebi, Matio Jacques Serebi Asever, და ამასთანავე არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები. დღეს ჩვენი სტუმრები იქნებიან ცნობილი საქმის, მუხროვანის საქმის საქმესთან დაკავშირებული პირები, ოჯახის წევრები, არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, რომლებიც აქტიურად არიან ჩართული ამ საქმეში და არამხოლოდ ამ საქმეში და ამასთანავე სხვა პოლიტიკური პატრონების ადვოკატები. მე მინდა წარმოგიდგენთ ჩვენი დღევანდელი სტუმრები დეტალურად. ბატონ ალიკო შამბელიძეს კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ, ხალხის პარტიის გენერალური მდივანი. ამასთანავე ჩვენი სტუმრები არიან ბატონი დავით ლილუაშვილი, Adamis Plevata Koalitsis Khemzvaneli, Baton Nodar Epremidze, Samkhedro Mosamsakhureta Uplevebis Datsvis Organizatsiis Tsaromadgeli, Eksperti Am Sferoshi, Kavotoni Natia Tsutskiridze, Romelits Aris Advokati, Levan Amiridzisa, da Misi Meugli Amastanave, Baton Jimsher, Baton Jimsher Otanadze, Romelits Aris Koba Otanadzis Zma, და ამასთანავე არის იმ ორგანიზაციის წარმომადგენელი, რომელიც შეიქმნა მუხროვანის საქმიდან გამომდინარე დაზარალებული პირების მიერ. ამ ორგანიზაციას მიზნად აქვს დასახული ერთის ხრუ მუხროვანის შეთქმული საქმისგან დაზარალებული პირების დაცვა, როგორც პოლიტიკური პატრონებისა, ასევე მათი ოჯახის წევრებისა და ისინი ასევე აქტიურად მონაწილეობენ სხვა პოლიტიკური პატრონების მხარდაჭერისადმი მიზნულ აქციებში. ასევე ჩვენი სტუმრები არიან ქალბატონი ქეთი ბექაური, რომელსაც აზგოდება ასევე ძალიან კარგად ისნობს, ის არის არაერთი იყო და არის არაერთი პოლიტიკური პატრონების ადვოკატი. მე დღეს განსაკუთრებული აქცენტი მინდა ავიღო ცოტნე გამსახურდია საქმეზე, ვინაიდან ჩვენ დღევანდელ გაცემის ასე ვთქვათ სფერო შემოფარგლეთ იმ საქმეებით, რომლის განხილვა გაცოცხლდა ზაფხულში და შეიძლება ითქვას ხელისუფლებამ დაიწყო პოლიტიკური დევნის და ანგარიშსწორების მეორე თუ მესამე, მათ ტალღები ძალიან უყვართ, მნიშვნელობა მას არ აქვს, მორიგი ტალღა პოლიტიკური ანგარიშსწორებისა, ერთის ხრივ ძველი პატიმრების უფრო ადრეულ პერიოდში დაპატიმრებული პატიმრების მიმართ მეორე და მესამე ინსტანციის სასამართლოების გამართვა, რომლებიც აბსოლუტური კანონდარღვევითა და უტიფრობით გამოირჩევა, მათ შორის მოსამართლეების უხეშობით, უძელობით და ასე შემდეგ, და ამის მოსწრე ქალბატონ ქეთი ბექაურიც იყო და ალბათ თითოეული აქ ყოფი პირიც, იქნება ეს ადვოკატი თუ უფლებადამცველი თუ ოჯახის წევრი, და ასევე მე მინდა წარმოგიდგინოთ ბატონი ედიშერ ქარჩავა, რომელიც არის შალვა გოგინაშვილის ადვოკატი, ასევე ის ისაუბრებს ამ შემთხვევაში მეორე გასაშილის საკითხზე და ალბათ სხვა თემებზე, საუბარია ლალიაშვილზე, რომელიც დაკავებული არის პრაქტიკულად იმავე საქმესთან მიმართებაში, რომელიც შალვა გოგინაშვილის საქმეა. საქმე ეხება ცნობილ ფურცელაძის ინციდენტს, როდესაც მშვიდობიან მომიტინგეებს პოლიციელები, ეგრესული ზონდერბრიგადის წარმომადგენლები და სხვები დაესხნენ თავს და ამის შედეგად არცერთი პოლიციელი არ დაჯილდა დღემდე, პირიქით დაისაჯნენ ის მშვიდობიანი მოქალაქეები, რომლებიც ცდილობდნენ თავიდან აერიდებიათ ეს ინციდენტი და არ გამხდარიყვნენ მსხვერპლი გავეშებული მოძალადეებისა, რომელთა ბრიგადირიც არის მართლაც ვანომერაბიშვილი და მისი დაკვეთით მოქმედებდნენ ისინი, რათა მშვიდობიანი მომიტიგების წინააღმდეგ ანგარიშსწორება და პროვოკაცია მოეწყოთ. ბატონ ედიშე, გისმენთ. შალვა გოგინაშვილის ადვოკატი, ასევე ლალიაშვილთან დაკავშირებით ორი წუთი მოგახსენებ, შემდეგ ვახანიას ადვოკატთან გადავალთ და გავაგზავნებ ჩვენ საუბარს ქალბატონთან აუცილებლად. მე მადლობას მოგახსენებთ რომ საბჭოს მას წარმომადგენლების მოწვევისათვის, ქალბატონ ნანა, მადლობა და ყველას მადლობა სტუდიაში პირებს, ვინც დამსწრები არიან ამ საინტერესო და აუცილებელი თემისათვის, რომელიც დღეს იხილება. მე უბრალოდ მოკლედ ვიტყვი იმას, რომ საერთოდ ქვეყანაში გამოძიება როგორც ასეთი არ არსებობს და რაც რეფორმები ტარდება რეალურად, ეს იმისკენ არის მიმართული, რომ საბოლოო ჯამში გამოძიება როგორც ასეთი არ იარსებოს. ეს თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ კვალიფიციური კადრები, მე როგორც ამ სისტემას შეხედულ ადამიანს, კვალიფიციური კადრები არსებობენ როგორც გამოძიებაში, პროკურატურაში, ასევე სასამართლოში. მე ვერ დავითანხმები, რომ მოსამართლეები დღეს გულუბრყვილოები არიან, სამართლებრივად არიციან თუ რა შეკვეთას ასრულებენ ან რატომ ასრულებენ. მათ ეს კარგად ესმის და კარგად იციან, რასაც აკეთებენ. ამიტომ ის, რომ თუნდაც გულგრილობის თვალსაზრისით ან გაუნათლებლობის თვალსაზრისით, ნამდვილად ვერ დავაბრალებ ამ ვითარებას. ამიტომ ესენი არიან სამართლებრივ ტყვეობაში და შეგნებულად შექმნილი არის ბოროტების მანქანა, რომელიც რეალურად ზღუდავს თვითშემოქმედებას და რეალურ გამოძიებას და ყლაპავს ამ სიტუაციებს. და სინდის არ ზღუდავს და გადადგომის ხო და აი ესენი მე გეტყვით პირდაპირ 99% ამ იმის ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენელი
საქმის გამოძიებლების პროკურორების და მოსამართლეების ზულთ ეს სისტემა და ზულთ ეს მთავრობა რომ მიცოდით. მაგრამ ესენი თავს ინუგეშებენ იმით რომ რა ვქნა ოჯახი მაქვს არჩენი და ფული მჭირდება, ხელფა მჭირდება. ახლა ეს არ არის გასამართლებელი, თუმცა ეს ახლა მორალის და სინდისის ამბავი ახლა ვერ შევალთ მაგ თემაზე და ვერ განვიხილავ. ხო და ამიტომ რა შეეხება აი ამის მსხვერპლი ვართ ყველანი დღეს ჩვენ და სწორედ ამის მსხვერპლი არის ის პოლიტპატიმრები შალვა გოგინაშვილი და ლევან ლულიაშვილი რომლებიც არიან იმ უკანონო მანქანის მსხვერპლი რითაც მათ წარდგენილი აქვს ბრალდება პოლიციელებზე წინააღმდეგობის გაწევა და განზრახ ყველობის მცდელობა ჩემი დაცვის ქვეშ. ვერც ერთი მტკიცებულება ვერ იქნა წარმოდგენილი და ვერც წარმოადგენე ბუნებაში, იმიტომ რომ არ არსებობდა. იმ დროისათვის ის პოლიციის მუშაკები ყველა კადრების განკარგულებაში იყვნენ. არ იყვნენ პოლიციელები. მუხლი კიდე ითვალისწინეს პოლიციის მუშაკის მართლზომიერ ქმედებას. როგორ იქნება პოლიციელი მართლზომიერ ქმედებაში, როდესაც ის რეალურად ვერ შეასრულებს იმ სამართლიან და მართლზომიერ ქმედებას. რაც შეეხება სხეულის განზრახ მძიმე დაზიანებას, რასაც მოყვა, ესე იგი ყველობის მცდელობით დაკვალიფიცირდა, ესეც ვერ დადასტურდა. აი კომიკურ სიტუაციამდეც კი მივიდა სასამართლო, როდესაც თვითონ ქირურგი მიერ წარმოადგენდა მტკიცებულება სასამართლოზე პირდაპირ რომ არანაირი შემავალი ჭრილობა, არანაირი აი სასიკვდილო ჭრილობა ამ ადამიანს არ ქონია რა გინდა ჩემგანო სასამართლოს თხოვეთ საერთოდ სააპელაციო სასამართლო და საკასაციო პალატა სისხლის სამართლის საქართველოში არის გასაუქმებელი, იმიტომ არ არსებობს. ეს არის აბსურდი. იმდენად რამდენადაც მტკიცებულებითი ნაწილში, როდესაც მოსამართლეს ეუბნები, რომ აგერ ბატონო ქირურგი ძახის არ აქვს და დავკითხოთ, მე ვერ დავკითხა. აბა ვინ უნდა დაკითხო? სიმართლე უნდა გაინტერესებდეს. პროცესუალურადაც გამართული ხარ. აბა რა უნდა გაინტერესებდეს? მოკლედ ეს ჩემი ემოცია იმასთან არის დაკავშირებული, სანამ ეს ბოროტების მანქანა, რომელიც ყველას ყლაპავს. თქვენ დააკვირდით პირადი ტრაგედიები ემართებათ იმ მოსამართლეებს და იმ პროკურორებს და გამომძიებლებს, ვინც ამ ბორატებაში ღებულობს მონაწილეობა. თვითონ ეს მანქანა იჭერს მე მაგას რაღაც ეტაპზე არ არსებობს დამსახურებები და ამიტომ მე კოლეგებს მიმართავ უბრალოდ რომ ჩაიგდებენ თავ ამ ბორატების მანქანის დიდი მადლობა.